დღევანდელობის ამ მოგესალმებით არასოდეს ყოფილა მსოფლიო ასეთი მრავალფეროვანი ხმაურიანი და ამასთანავე ასევე მარტოსული. დიახ, მარტოსული არის ყველაზე დიდი პრობლემა თანამედროვე კაცობრიობის, ამას თანამედროვე კვლევები ადასტურებს. დანარჩენზე, რა თქმა უნდა, ქეთი ილურიძე ისაუბრებს. სოციალური ხარ თუ ასოციალური? მადლობა. გთხოვთ მოიცადოთ, ვიდრე თქვენი ოპერაციული სისტემა ერთვება. გამარჯობა. მე აქ ვარ, გისმენთ. Hi. Hi. Hi, sweetie. მოგესალმებით. ეს იყო ნაწყვეტი ფილმიდან ის. ფილმი მოგვითხრობს მარტოსულ კაცზე, რომელსაც თავისი ოპერაციული სისტემა შეუყვარდა. როცა ეს ფილმი გამოვიდა 2013 წელს, ვირტუალურ ასისტენტთან ურთიერთობა დიდი მეცნიერული მიღწევა იყო, თუმცა ეს უკვე 2023 წელს არავის უკვირს. სულ ახლახანს ხელოვნურმა ინტელექტმა ცალმხრივი ემოციების გაჩენის რისკ ფაქტორებიც კი გამოავლინა, რადგან ახალი ტექნოლოგიები ადამიანს იმდენად შთან თქავს, რომ სხვა ადამიანებთან კომუნიკაციის საჭირო რობას მთლიანად უქრობს. მარტოობას თანამედროვე ადამიანის მთავარ პრობლემადაც თვლიან და ამბობენ, რომ დღეს უკვე ადამიანისთვის ორი უდიდესი საფრთხე არა რომელიმე კონკრეტული დაავადება, არამედ მარტოობა და სოციალური იზოლაცია. მეცნიერები შიშობენ, რომ ის უკვე ეპიდემიად შეიძლება იქცეს და ცუდი გავლენას მოახდენს პირველ რიგში ჯანმრთელობაზე. მაგალითად, სამჯერ იზრდება კარდიოლოგიური დაავადებები და 50%-ით იზრდება ნაადრევი სიკვდილის რისკი. მკვლევარებს მიაჩნია, რომ ჯანდაცვის ორგანოებმა მეტი უნდა გააკეთონ იმის შესამოწმებლად, რომ თუ ვინ არის იზოლირებული, ვინ გრძნობს თავს სოციალურად გარიყულად და მოაწყონ აქტივობები მათ დასახმარებლად. გვინაცხრებს, თუ არა სმარტფონები და ხელოვნური ინტელექტი ცოცხალ ადამიანებს სოციალური ურთიერთობები ძალიან მნიშვნელოვანია. ახალი კვლევის შედეგები კი მოულოდნელი და საგანგაშო. კვლევა 152 ქვეყანაში ჩატარდა და გაირკვა, რომ მარტოობა არ არის მხოლოდ დაბერების პრობლემა და ეს არის საკითხი, რომელიც ნებისმიერ ასაკში შეიძლება შეეხოს ნებისმიერ ადამიანს. ნახოთ რა მდგომარეობა ამხრივ ჩვენთან და გვემუქრება თუ არა მარტოობის ეპიდემია. როცა თავს მარტოსულად გრძნობთ. მარტო არ ვართ. ალბათ ყოველას გვსმენია, რომ მარტოსულობის ეპოქაში ვცხოვრობთ. ამის შესახებ ხშირად საუბრობენ და კითხულობენ, როდის ვიგრძენით თავი ყველაზე მარტოსულად. ამ შეკითხვას 152 ქვეყანაში სხვადასხვა ასაკის ადამიანებმა უკვე უპასუხეს. ჩატარებულმა ახალმა კვლევამ საგანგაშო სტატისტიკა აჩვენა. მარტოობის ეპიდემიამ ძვინვარებს 15 წელზე უფროსი ასაკის ადამიანების 24%-ში. გამოკითხვამ დაადგინა, რომ მარტოობის დონე ყველაზე მაღალი იყო ახალგაზრდებში, 19-დან 29 წლამდე ასაკის. ყველაზე დაბალი მაჩვენებელი ხანდაზმულებში დაფიქსირდა. 65 წელზე მეტი ასაკის ადამიანების 17%-მა აღნიშნა, რომ თავს მარტოსულად გრძნობდა. შედეგები მოულოდნელია. მეცნიერები კი ამბობენ, რომ სოციალური მარტოობა ნაადრევი სიკვდილის რისკ ფაქტორად მიიჩნევა და ეს გაცილებით საშიშია, ვიდრე უმოძრაობა და ორჯერ მეტი ზიანი მოაქვს, ვიდრე მოწევას. შეუძლია მენტალური პრობლემის პროვოცირება, იმუნიტეტის დაქვეითება, ავადობის გახშირებაზე, სამჯერ გაზრდილ კარდიოლოგიურ დაავადებებსა და შფოთვით აშრილობებზე, რომ არაფერი ვთქვათ. ამ კვლევის ჩატარებისას აღმოჩნდა, რომ ადამიანები საკუთარ საჭიროებებზე აღარ საუბრობენ. აქცენტი არ კეთდება მეგობრობაზე, ღრმა ურთიერთობებზე, კავშირებზე, პირიქით. აქცენტი მუდმივად კეთდება კარიერასა და ფინანსებზე. რეალურად ადამიანები ეგრეთ წოდებულ შიმშილს განიცდიან. მოწყურებულები არიან ურთიერთობებს და ცხოვრობენ იმ საზოგადოებაში, რომელიც ამ უნარს ვერ აფასებს. რა გამოდის? ჩვენ თვითონვე ვქმნით მარტოობის შიმშილს და ვაწყდებით კრიზისს. ჩვენ შვილებს ვზრდით ბუნების საწინააღმდეგო კანონებით და გვიკვირს, რატომ იზრდებიან ისინი მარტოსულნი. ადამიანებს განსხვავებული ხასიათი და ისტორიები გვაქვს. შესაძლოა დღის განმავლობაში ათეულობით ადამიანთანაც კი გქონდეს თუნდაც ერთი მესიჯი გაგზავნილი ან დარეკილი. მაგრამ საკმარისია კი ასეთი ურთიერთობები? მეცნიერებმა აქაც საგანგაშო დასკვნა დადეს. გვეუბნებიან, რომ რაღაც გვაკლია და ეს რაღაც ადამიანებთან ურთიერთობის ნაკლებობა. დღეს მსოფლიოში მარტოობის ეპიდემია. ბოლოს როდის ნახეთ ოჯახის წევრი?
რთული კითხვა, რადგან საერთოდ არ მრჩება მათთვის დრო, ასე ვთქვათ, დაახლოებით 2-3 კვირის წინ. უმეტესწილად ვკონტაქტობთ მობილურით, თუმცა ეს ჩემთვის საკმარისი არ არის. რომ მოიტანა ეს გაუცხოება თუ რა არის ამ ჩაკეტილმა ბინებმა, მე იტალიური რატო ქართულ ეზოში ვარ გაზრდილი, ასე ვთქვათ, და მრავალრიცხოვანი იყო ჩვენი ეზო, ქურთებიც იყვნენ, აისორებიც იყვნენ, რუსებიც, მალაკნებიც, ქართველებიც და ეტობა დავმძიმდით და ვეღარ ხვდებით ერთმანეთს. აი მაგალითად, როცა არ მქონდა ხოლმე ტელეფონი, ყოველდღე მაშინაც ვნახულობდი მეგობრებს. და თუ ვნახულობდი, იმიტომ ვნახულობდი, რომ მაშინ პატარა ვიყავი და ანუ ბევრი დრო გქონა, რომ ანუ მეგობრებთან ურთიერთობის ფეთი ანუ არ ქონდა საქმე. სკოლიდან მოვდიოდით და ვიყავით მეგობრებთან. ანუ ეგ შეიცვალა კი. ქალისთვის მე თუმეტეს დილიდან ღამემდე რო დილთო გამოდიხარ 9-ზე მეწება და 7-ზე მეწება 8-ზე მიდიო, რა თქმა უნდა, არაკომფორტულია. არ ჩემთვის, არც ოჯახისთვის, მაგრამ ნუ ისეთი ცხოვრება გვაქვს, სხვა გზა არა გვაქვს. ახლა აქ მელიქიშვილზე უნივერსიტეტიდან ილიადან იქიდან ინსტიტუტებიდან მოდიან, ყველას უჭირავს ტელეფონი და უყურებენ შიგ. ჯერ ჩაყლაპა იზოლირებულმა ბინებმა. მე მარტო ხლო. კრიზისი ახლა არ შექმნილა. გარდამავალი პერიოდი ამერიკისთვისაც 1980-იანი წლები იყო. ამ პერიოდში დაიწყო ურთიერთობების მკვეთრი რღვევა. კულტურა გახდა ფულზე ორიენტირებული და იმდენად მზარდი, რომ ამ პროცესს მძიმე კაპიტალიზმიც უწოდეს. ეს არის ძალიან მტკივნეული განცდა ნებისმიერ ასაკში. უბრალოდ რესურსი როგორი აქვს ადამიანს, შეიძლება მოზარდს ნაკლები რესურსი ქონდეს, თუმცა ხანდაზმულ ადამიანებშიც უკვე ეს რესურსი შეიძლება იყოს გამოლეული. ნიშნავს თუ არა მარტო ყოფნა მარტოობას, მდგომარეობას, რომელსაც ფარულ ეპიდემიას უწოდებენ. ადამიანის ორგანიზმში ცვლილებებს უჯრედულ დონეზეც კი იწვევს. ეს გამკლავების საშუალება ბევრად ნაკლები ქონდეს ახალგაზრდებში და ხანდაზმულებში. ამიტომაც თქვათ იგივე აი სუიციდების კენა შეიძლება მიგვიყვანოს აი ამ განცდამ, რომ მე ვარ მიტოვებული, მე არავის არ უყვარვარ, არავის არ უნდივარ, მე გამრიყეს ხო აი ამიტომ აი მარტოობას კი არ უფრო იზოლირებას, უფრო გარიყულობას ხმარობთ ამ შემთხვევაში და უნდა შევინარჩუნოთ ეს ურთიერთობები რამდენადაც შეგვიძლია. ჩვენ თუ ამას მოვახერხებთ ხო, ეს არის თქვათ წინ გადადგმული ნაბიჯი ჩვენი ჯანმრთელობისკენ. მარტოობის პრობლემაზე მსოფლიოში იმდენად შეწუხდნენ, რომ ზოგიერთმა ქვეყანამ უცნაური გამოსავალიც კი მოიფიქრა. დიდ ბრიტანეთში და იაპონიაში მარტოობისგან დასაცავად უცნაური თანამდებობა გამოიგონეს მარტოობის მინისტრი. კამპანია შესაბამისად დააწყეს, მოუწოდებენ მოსახლეობას არ შეწყვიტონ ურთიერთობა მეგობრებთან და ოჯახის წევრებთან. თუ თქვენ თავს მარტო გრძნობთ, მარტო იაპონიის კაფეებშიც არავინ დაგტოვებთ და ფინჯან ყავაზე აი ასეთ ნაცნობებს შეგირჩევენ. დასკვნა მსოფლიოს ყველა კუთხის მცხოვრებთათვის ერთია. მარტოობა პრობლემა მაშინ ხდება, როცა ქრონიკულ ხასიათს იღებს. და სპეციალისტების მთავარ რჩევას თუ დავიჯერებთ, გვემახსოვრება, რომ ციფრული კომუნიკაცია ვერასდროს ჩაანაცვლებს ცოცხალ ურთიერთობებს.